მოგესალმებით. დღეს ჩვენი გადაცემა შეხვედრები ფიქრის გორაზე ამ ფორმატში პირველად გადის ეთერში. ჩვენ შევეცდებით გავაგრძელოთ ის არაჩვეულებრივი ტრადიციები, რომლებსაც დასაბამი აქ მცხოვრებმა გენიალურმა ადამიანებმა, თავის საქმის ნამდვილმა პროფესიონალებმა და რაც მთავარია ღირსეულმა მოქალაქეებმა დაუდეს. შემთხვევითი არაა, რომ გადაცემაში მასტერკლასი ჩვენ სწორედ ასეთი ადამიანი მოვიწვიეთ. ბატონი კახიკავსაძე. მოგესალმებით საყვარელო, გამარჯობათ, ძალიან სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა. ბატონო კახი, აი რატო გადაწყვიტეთ მსახიობობა, აი როდესაც ვთქვათ აი ამ ხელა ტრადიცია ვთქვათ? მე მართლა არ ვფიქრობდი არტისტობას, მსახიობად. მიუხედავად იმისა, მე ისეთ სახლში ვცხოვრობდი, სადაც ვცხოვრობდა ჩემი მეზობლები იყვნენ ხორავა, ვასაძე, ემანუელ აფხაიძე, თამარ ჭავჭავაძე, სეცილია წუწუნავა, ალექსანდრე წუწუნავა ისინი. სულ არ მსახიობი იყო, მერე ანჯაფარიძეები იყვნენ, მერე ვერიკო, ლევან ანჯაფარიძე, სოფიკო ჩვენთან მოდიოდა ხოლმე სახლში სტუმრა და ასე იგი, სულ თეატრთან ჰქონდა ურთიერთობა. თეატრში ვიზრდებოდით სპექტაკლებს, უყურე მარჯანიშვილის თეატრი, რუსთავის თეატრი, მოზარდ მაყურებელთა თეატრი, ოპერა. მაგრამ არტისტობას არ ვფიქრობდი. ცოტა მოხული გნუბიჯი ვიყავი და რაღაცა ესე. არა, ჩემ საქმე არაა თქო. და ის მე ბევრჯერ მითქია და მომიყოლია, რომ მე რაღაც იღებდნენ ეს ფილმს იღებდნენ. ისინი ჩამოვიდნენ მთიდან ქვია რა და იქ სინჯები იყო ახლა. ახლა კასტინგებს ეძახიან. ხო, ეძახიან და მაშინ ჩვენ დაგვიყვანეს ბავშვები და გაგსინჯეს, გიყურებს და დაგვამკიცეს მე და გოჩა აბაშიძე. გოჩა ჩემზე უმსხვილესი იყო. ეს ჩემს მეგობარს თამაშობდა და მე დამამკიცეს და ლეილა აბაშიძე ახალგაზრდა, აი ახალგაზრდა ვარსკვლავი რო დაიბადა, ვარსკვლავი. ლეილა ისე ლეილა, გოჩა და მე. და უკვე დამკიცებული ვარ და იწყება ნო და და მე მოხდა ისე რომ ვეღარ შემძელი გადაღება, იმიტომ რომ რაღაცნა გადმოხდი, რაღაცას ხტებოდი, რაღაც ვარჯიშობდი და ისე დავემტვერი რომ ვეღარ გავაგრძელე ერთ წელიწადი ვიწექი და სხვა მითამაშე მე. მე ჩამივარდა გულში ეს არტისტობა. და ვიფიქრე რომ არტისტი გამოვიდე თუ გპ-ში და წასულიყავ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში, თალი ჩემი კლასი წავიდა პოლიტექნიკურ ინსტიტუტში და მეც ფიქრობდი როგორც ყველა და ჩამჩა რა ვერ გადავიღე კინოში და აი ამ იმით მოვედი თეატრალურ ინსტიტუტში. თეატრალურ ინსტიტუტის კომისიაში ჩემი მეზობლები იდენ ყველა. მოვედი სრულიად მომზადებელი და მიმიღეს რა. ეს რაღაც გრძელი ისტორია, რაღაც არც არის და მასა. ბატონო კახი, ყოლიათ აი ვიღაც მსახიობი ან არაფრის მნიშვნელობა. შეიძლება მსახიობიც არა ვთქვათ, ვიღაცა ისეთი, ვინც თქვენი კუმირი იყო ასე. ხო. ვისაც უნდა მიბაძო არა? მიბაძოთ არა. აი ვინც რაღაცა, აი ხო არიან ადამიანები, რომლებიც რაღაცის სტიმულს გაძლევენ. აი რაღაცას ახლა მე მაგალითად ყავს ესეთი ხატვარი და მე არა ვარ მხატვარი, ხო? აი რაღაცას გაძლევს. მართალი კითხრა, არ მყავდა, იცით? მაგრამ მე ყოველთვის მიყვარდა, კარგი მაყურებელი ვიყავი, თეატრში ვიზრდებოდი და აუცილებელი კი არაა, რომ როდესაც თავში სწავლოს დაკვრას, რომ გამოვიდეს პიანისტი და კარგი კარგი მუსიკოსი, არა, მნიშვნელობა. ის კარგი წევრი იქნება საზოგადოების. რომ მუსიკა რო იცი, შენ მუსიკის მოსმენა შეგიძლია, სილამაზის აღქმა შეგიძლია, მხატვრობა სხვანაირად შეგიძლია დაინახო. ეს ამიტომ ავთვარ, აბა. ამდენი ბავშვი ხარ, ყველა გენიოსი, ყველა გოროვეცი ხარ გამოვა რა. და მე ამ შემთხვევაში აღფრთოვნებული ვიყავი აი ამ დიდი არტისტების რაღაცას. მაშკასია მე რა რო იყო და ხორავა. ან თუნდაც ვერი კონჯაფალი რომ მიდიოდა ბოლოს სიკვდილის სანახო რაღაცა.
დიდიოდა. მერე რა ამ დიდარტის ეს უყურებდა ეს, მაგრამ რომ მაგალითი იყოს რა. ა ესე რა ხან ის არის მეცმინდა რა. ეს არის მიგულისხმი. არა, დიდარტისობა არ მიდოდა და ეს მახსოვს ძალიან кайი ყო. არაშოლებრი თეატრის ყურე. არის ეს ციგნის კითხვა, ახლა აუცილებელი ციგნსო კითხულობ, აუცილებელი ხო არ არის შენ წერალი გამოქვიდე. კითხულობ, იმიტომ რაღაც ინფორმაცია მოდის, რაღაცა გაღელვებს. ზოგი და ციგნსო კითხულობ, ისო შენ და ხვის აზრებს კითხულობ. არა ბატონო, სხვა ცდილ ამაღელვებს ის ახლა. როგორ შეიძლება წაიკითხო, მაგალითად დოსტოევსკი წაიკითხო და არ გაღელვოს რაღაცამ, ხო? ეს იმიტომ კი არ დაწერა, რომ შენ ესეთი დაწერო, არა? იმიტომ რომ რაღაცა ემოციონალურად დაქტუმბა, რაღაცა აგიხსნა, რაღაცა გითხრა, რაღაცა შეგაყვარა, ანდაც რაღაც შეგაძულა. ეს აუცილებელია, იგივე მუსიკას, იგივე განათლება, იგივე ციგნი, ეს ყველაფერი ამიტომ მათორე. აბა, ჭამა და ასმა ტარაგანსაც შეუძლია. ნამდვილად. პროფესიონალი პიროვნების გარეშე არსებობს? სამწუხაროდ არა. მეც სასამართლოა. ჯერ უნდა შენი პოზიცია უნდა კი არ დაადგინო. ეს თავის თავად უნდა ჩამოყალიბდეს შენში რაღაცა. ყარი. რაღაცა ვინ ახარ რა ბოლო-ბოლო. აი უნდა დაადგინო შენ. სად ყოფნა და ვისთან ყოფნა უფრო გირჩევნია ან მოგწონს ან რა უფრო გაღელვებს. აუცილებელი არა, რადგანაც ეს ასეთია. შენ ისეთი არ რაღაცო. შენ რაღაცნაირად ის შენი ადგილი დაიმკვიდრო, მაგრამ ერთი თავარია, ძალიან მნიშვნელოვანია რელიგიის ადგილი. მორალურად რა ხარ შენა? რელიგია უნდა იყო კეთილი, კეთილგანწყობილი. არ უნდა გძულდეს, უნდა გიყვარდეს. უნდა შეგეძლოს თანადგომა. რაღაც ეს თუ არ შეგეძლო, მაშინ შენ სუსტი ხარ. რა ვინ არის, ვინ გეუბნება ამას შენ? ისეთ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვისთან ურთიერთობ და პირველ რიგში მე ვთვლი, რომ მაინც სახლი არის, ოჯახი არის პირველი. პირველი ახლა. ოჯახში რას უყურებ? რა არის მაგალითი შენთვის? და მე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი როგორც გამოხვალ. აი გამოიჭიდები რა გამოიჭიდები პირველი ვინ შეხვდება? მე მაგალითად გამიმართლა ჩემი პირველი პარტნიორი როგორც მსახიობის აი ახალგაზრდა ბიჭი მივედით რაღაც სინჯი იყო კინოსტუდიაში და ჩემი პირველი პარტნიორი როგორც მსახიობს ვინ იყო იცით? ჟორა შავკულიძე. მე ის გავიგე პარტნიორის ეშხი ეს იყო. მე ბედნიერი ვარ, რომ პირველი ჩემი რეჟისორი იყო ერთი ვარპახოვსკი იყო, ესეთი სტანისლავსკის მეგობარი იყო, რომელიც გადასახლებაში იყო. იმან ამიხსნა რაღაცა და აი რეჟისტურის ეშხიც და ადგილი გავიგე ჩემს ძმაში, რა ქვია, აი ამ პროფესიაში. როგორ უნდა ელაპარო? უკვე რეჟისორი მე უკვე ფთხოვლობდი რეჟისტორისგან ისე მომეპყრას, როგორც აი ეს კაცი. ისე ამიხსნას, როგორც ამან ამიხსნა. რა უნდა ის რეჟისორი ვერ არის? აი მე მინდა გეტყვის რა აბას მე გამიგე რა უნდა გავგა რა და მე ვიგე ძალიან დიდი მნიშვნელობა რეჟისორმა გითხრას რა უნდა თვითონ არისია რაღაცა უნდა და აი ვერ გიხსნის იცი? აი სი რა სი აი გამიგე როგორც მინიმუმ ის მაინც უნდა იცოდეს რა არ უნდა. რა არ უნდა ეგმაინც უნდა იცოდეს და არც ეს იცის კაცო. ნუ მოკლედ ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი. პირველი ჟორა შავგულიძე იყო, მეორე ეს ვარპახოვსკი რეჟისორი. მე რომ შევედი თეატრალურ ინსტიტუტში, ჩემი პირველი პედაგოგი იყო ისიც სტანისლავსკის მოწაფე იყო და შემდეგ თბილისში მოღვაწეობდა გაბრიელ ღვინიაშვილი ასეთი იყო. სრულიად ფანტასტიკური პედაგოგი. რაღაცნაირად მელაპარაკებოდა და ეს იყო და შემდეგ უკვე წავედით, მერე წავიდა თეატრში, მერე თეატრალურ ინსტიტუტში კიდე შემხვდნენ, რომლებიც მე როგორ ვიყავი ახლა პედაგოგებთან იცით? რაღაცნაირად აი
რასაც ისე რასაც მინდა იმას ვაკეთებდი, აი იმპროვიზაცია ჩემთვის იყო. მე რომ შემხვდნენ ერთ-ერთ რეჟისტორებს, ჩემი იმპროვიზაცია მიაჩნდათ ხულიგნობად რაღაცა. რა და რა ამბავში ხარ შენაო, ერთმა მიგვრა. აი მე ეს გავიგე, მე ხო ესე ვიყავი ყოველთვის და არა და თავის უფლება არის მთავარი რა. ისე იყო, რა 1000 რამე მოსინჯოდა. თუ შენ შეიძლებაჭები მაშინ ვერაფერს ვერ მოსინჯავ. და ძალიან მაინტერესებს ეს იმპროვიზაცია თავისთავად. იმპროვიზაციაც მარტო შენზე არა დამოკიდებული, გარემოზეა დამოკიდებული. არის ხოლმე ის საზოგადოება, სადაც მიხვალ და იმ წესას იგოდნობ აქ შენი ადგილი არ არის. და რა თქმა უნდა იყავი გეტყვიან ხოლმე შენ ხოლმე. არა გას როგორ მე ვიყავი ისე როგორც რასაც რა შემომთავაზეთ ასე ვთქვათ რა. რა ენერგიაც და რა ენერგიაც მოვიდა ესე როგორც იგნოვ თუ კეთილ განწყობილ დამოკიდებულებას და იმ წუთავში შენ იხსნები და ოცნება თუ გაქვთ აი რაიმე რაიმე ისეთი რაც აი ახლა არტისტებს ერთი უბედური პროფესიაა ჩვენი ძალიან ისეთი ჩვენი ბედი არტისტის ბედი ჩვენზე არა დამოკიდებული სხვაზეა დამოკიდებული წარმოგიდგენიათ რა უბედურებაა გაწოდო რეჟისტორზეა დამოკიდებული იმან უფრო კარგად იცი შენ რა უნდა ითამაშო წარმოგიდგენიათ ვიღაცა სხვა მოკეთესაც იცის მე რა უნდა ვითამაშო და თურმე ესია ის უფრო ხედავს იმას ის აღშენებს რაღაცას და მას სჭირდება მასალა აი შენ მისთვის ხარ ის მასალა რომელიც ამას გააკეთებ რომელიც ამას გაუკეთებ უფრო სწორად და ამიტომ მე თავს არ ვღლიდი იმით რომ რა ქვია აი მე მინდა რომ აი ეს მინდა ვითამაშო აი არის ხოლმე კაცი თამაშობს ოტელოს ჰამლეტს ფრანცმორს რა ვიცი აზდახს კიდე რასაც ყველაფერს არა და მუნდა ითამაშოს ლაერტი აი ლაერტი უნდა ითამაშოს არა ამას თამაშობ მამლა არა და აი ამ წვალებაში და აი ამ ოცნებაში მოხდება კაცო ყველაფერს თამაშობ ნუ თუ ვერ მოიკალი ის ხოში დავარქვა რაც გინდა და არტისტობის ხო არა იმის თამაში უნდა გაქვს ეუნებიან არა კაცო შენ ჰამლეტი უფრო ხარ ვიდრე არა იმის ის მინდა ვითამაშო ამიტომ არ უნდა იფიქრო თუმცა ყოველთვის ერთი რაღაცის ის ქონდა რაღაცა ხო არ ფიქრობდი ჩემთვის და რაღაც ჩემთვის რაღაცას გოგოლს აქვს არაჩვეულებრივი მოთხრობა რომელსაც ეკვა შეშლილის წერილები ასე ერქვა ხო და ამას თამაშობდა ვასაძე ვნახე და გავგიშდი რა ისე მომეწონა და ხა ჩემთვის ფიქრობდა ეს ხომ არ ამას ვითამაშებდი თქო ჩემთვის ეს იყო ერთი ოცნება რა და ასე იწყება ეს ავანტყოფილი გამოდის და იძახის ესე იწყება მოთხრობა რა сегодняшний день есть день величайшего торжества В Испании есть король, он отыскался, этот король, я. А если не схема, да? Рагас есть это, куда? Да, я еще не додаро. Эс, мы там, а еще кое-что снеба, чем ты, да. А раз что у Лебру и Ахал Газрдеби, Ром Лебис, а если ты гапар, то я буду твали, бит, ки куребен ткуэн, сам харос, да залиян бевр, бевр рагаца с элиян, с ховребаши. მოგესალმებით, ვახტანგ ჯაჯანიძე, თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის კინოტელეფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი. ბევრს საუბრობენ დღეს თანამედროვე ქართულ კინოში მიმდინარე პროცესებზე, პრობლემებზე და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ალბათ ყველაზე აქტუალური და საინტერესო არის მსახიობის პრობლემა ქართულ თანამედროვე ქართულ კინოში. საინტერესოა თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად მიმდინარე პროცესებს ამ სფეროში და გაქვთ თუ არა თქვენი რაღაცა კონკრეტული მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ჩემ საქმეს მივხედო კარგად. მე თუ სამაგალით არტისტი ვიქნები, მაღალი რანგის პროფესიონალი ვიქნები. მორალურად იმ დონეზე ვიქნებოდი, მეკრება, უფლება, რომ სცენიდან თქვა, არა ეს სუდია, ეს კარგია. ხო, ეს კარგია. ამის პრავა მქონდეს, ამის უფლება მქონდეს. აი ამაზე ვფიქრობ.
მე თუ მაგალი ყველაზე კარგი მასშტაბებელი არის მაგალი. აი ცეტრა აკვა. აი ეს არ ვარგა, ეს არ ვარგა. ყველა რაკაცას შენიშნებს იძლება. ამ ქვეყანაში უყურებ. ყველა შენიშნოს იძლება. არავინ მაგალიც არ აძლევს. არავის. მე ვთვლი რომ ყველაზე კარგი რაც შემიძლია მე გავაკეთო თანამედროვე კინოსთვის და თეატრისთვის და საერთო საზოგადოებით ეს არის შენი თავს მოუარო. შენ იყო მაგალითი. ყველანაირად, როდესაც შენ ხარ არტისტი, ესე იგი შენ გამოდიხარ სცენაზე და რაღაცას ეუნები, არა ეს ვარგა, ეს არ ვარგა. ამის უფლება უნდა ქონდეს. როცა შენ ხარ პრეზიდენტი, უნდა ყველაფერში სამაგალითო იყო. ოჯახში, კეიფში, ძვაკაცებში, დროსტარებაში, მუშო, ყველაფერში სამაგალითო უნდა იყო. და მეში დაგიჯერებს ვაკვირდა. არა ეს გააკეთე, ეს ყველამ კარგად იცის კარგად. მე ვთვლი რომ მე თუ ვიქნები მაგარი ხო და აი ესე ჩემთვის ვიქნები უფრო მნიშვნელოვანი იქნება ვიდრე რაღაც აი მე რას ვფიქრობ იცით მე ვფიქრობ რომ იქნება ჯობდეს რომ აი ეს ნაწილი აი მას შევოერთოთ და ამ შერტების დროს ისეთი საინტერესო სინთეზი მოხდება რომ აი მაშინ გამოყოფს როდესაც ახო თეატრთან ხარ ახლა რატომ ყოველს გონია რომ რეჟისორობა შეუძლია, არტისტობა შეუძლია, ანუ თუ ახლა უყურებ ოპერაციას, ამახაც მეც კი გავაკეთებ გასულ რა, გაჭრი გამოდი. ერთ მეუბნება ხო პოლიტიკაში წავედი, რატო დახვედი მეთქი? რატო ქირურგიაში ჩაწახვედა? ქირურგი არ ვიცი, აუ პოლიტიკა იქ. ხო და ხალხს როგორ გაუძღეს ხალხს, ყველაზე ძნელი არის ეს, რომ ხალხს გაუძღე, ის რომ ხალხი წამოყვეს შენ. ეს იცის. და აი ეს ქირურგი არ იცის. გამარჯობა თანო კახი, მე გურამ ბაქრაძე ვარ, ახოს ჯგუფელი, მეც ხატრული კინოს რეჟისორად სწავლობ. ჩემი შეკითხვა იქნება უფრო ესეთი, რომ მსახიობებზე ვისაუბრეთ ახლა და ჩვენ რაღაც ეგეთი განცდა გვაქვს, რომ თანამედროვე ქართული კინოს ერთ-ერთი თავისებურება არის, რომ არ ხდება იმდენი ფილმის გადაღება, როგორც ხდებოდა საბჭოთა დროს. და მსახიობების უმრავლესობა არის ორიენტირებული ან თეატრზე, ან ტელევიზიაზე, რაც ბოლოდროინდელი ტენდენცია არის და ან იქნებ რაღაცნაირად თქვენ გვითხრათ აი რას ურჩევდით ახალგაზრდა მსახიობებს, აი კინოს, კინო მსახიობისთვის თავისებურებები რა არის? იმიტომ რომ ერთი არის თამაში სცენაზე, მეორე არის თამაში ტელევიზიაში და აბსოლუტურად სხვა არის თამაში კინოში და თქვენ ვერიდან გაქვთ ყველა ეს გამოცდილება, აი როგორ გამოყოფთით აი კინო მსახიობისთვის აუცილებელ რაღაც თვისებებს? აი დიახ. ისე ძალიან ხშირად და ეს შეკითხვა მოუწია ჩემთვის. აი რა არის შენთვის კინო? სად უფრო კარგად მუშაობს, სად უფრო რომელი უფრო გიყვარს, რომელი უფრო მნიშვნელოვანია შენთვის, კინო თუ თეატრი? აი ესე იცია ხოლმე. ყოველთვის მსახიობი იძახის იქ მინდა მუშაობან, იქ მინდა კეიფია, იქ მინდა მეგობრებთან და სადაც კარგად გრძნობ თავს, არა? მე მიყვარს ის წრე ჩემ მეგობრებისა, სადაც კარგად არიან. მე ისრე სადაც ცოტა შებოჭილი ვარ და ეს ოფიციალური სიტუეიშენ არის ხო, მე იქ მე ვიზაბები და ვერ აღნობ თავს კარგად. სადაც კარგად გხნობ თავს. აი კინოში ვიღაცა კარგად გხნობ თავს. თეატრში ცოტა დისკომფორტი აქვს. ამ პირიქით თეატრში უფრო და ისე და აპარატს როგორ დაინახავთ და ეს ემათა ბერბერმენდებს ხელები ასე ერთი ხელი იქით მიდის მეორე ხელი აქეთ მოძულ და აო რეჟისორში ხო არ არის საქმე ბატონო კახი? რეჟისორში ხომ არ არის საქმე? ანუ შეიძლება გასწრებია, ეგეც შეიძლება, ეგეც არის, არის. იმიტომ ვინ როგორ მოგიდგება, ვინ როგორი შეიძლება ისეთი რაღაც მოხდეს. არტისტი არის, აი როგორ გითხრათ, როგორი გული აქვს იცით არტის? აი არტისტმა რომ დაინახოს სცენაზე დგას და ეს რაღაც უსვათ, აი აქედან დაინახოს რომ ვიღაცა ადგა და გავიდა, ან გითხარით რა? ეს დაინახა. გაფუჭებულია. მე ბადრი ხომე არტის, კინოარტის და თეატრის არტის
sportsmens, მორბენალ სპორტსმენს. Თეატრი არის აი სტაიერის, აი როგორ სტაიერი, დიდ დისტანციებზე, მორბენალი ხო გინდა? 10 კილომეტრზე დარბიან, 10-ზე, 15-ზე დარბიან. Да, кино артисти არის ჩვენი სპრინტერი. Аი მაგალითად ძალიან რთული სცენათო გადასაღები. Рагас серйозული сцена, ძალიან მძიმე, მნიშვნელოვანი ფილმისთვის. Шен შეგელია კითხო იმას აქია. Оператор რომელიც აყენებს კაც. Рамდენი მაგ დრო? 15 წუთი გახკ, აი, მადლობ. Шен შეგელია, აი. მე შემიძლია. Წავიძინეთ 3 წუთი. Რომელი ის ერთი წუთიანი სცენა რო შევიყვანო ბოლომდე. ცოტა წაძენება მჭირდება. სცენაზე გასვლის წინ თუ შენ 3 წუთი წაიძინე, შენ გათავდება სპექტაკლი და ვერ გაიხვიცებ. გეგეთ? აი ამხელა განსხვავებაა. შენ ურთულესი სცენისტი კინოში შეგეძლია დაისვენო, დაიძინო, რაღაც თუ შეგეძლია გაითიშო. მე ვაკომე ეს ვაკეთებ ხოლმე რა. და სცენაზე უნდა ჯერთი ადრე უნდა ისადილო. და უკვე 4-ის 2 საათიდან უნდა იყო აი ეს შეერი უნდა იყო და სპექტაკლი რომ მოდის გამოფხიზლებული კი არა გამოხვიძებული ხარ და აი მას შეუდგები და ბოლომდე უნდა გაიტანო. ეს სხვა პროცესია. იქ არის სხვა. იქ მე როდესაც რაღაცა ნუ კინოში ვაკეთებ ეს მონტაჟურად ხედავ რა ჩემ გმირს. არის რეჟისტორი რომელიც გეუბნება შენ ეს არა. უნდა ენდო მას. მე მაგალითად კარგად ვგრძნობთავს როდესაც აპარატის წინ ვგევარ. სადაც აი მონტაჟში ვხედავ ჩემ გმირს. მე ძალიან კარგად ვგრძნობთავს როდესაც სცენაზე გამოვდივარ. და როდესაც ვიგრძნობ რო აი მაყურებელი რო დაიჭირე რაღაცა და აი რო ელაპარაკები რაღაცას ლავ და თვითონ სიტყვას რო აი კლაპავს რა ეს მომენტი გაგხონდა და სადაც გინდა მე იქი წაიყვან მაყურებელსა და ეს სადაც გინდა კედელს მიაჯახმნებიებ თავს რაღაც ეს აი ესე გიკავია ახაც დიდი კარიშია და კინოშიც ძალიან მომწონდა და არის ხალხი რომლებსაც სცენაზე ვერ გამოვა ვერაო სცენაზე ვერ გამოვა ვერაფერთო კინოში არის მყავს ახლა თბილისში. და რო გითხრათ რომელი უფრო ადვილია, რომელი ძნელია, რომელი ჯობია, რომელი ნაკლებად, ამას ვერ გეტყვით რა. გააცნიეთ პიროვნებას. ჩემთვის ორივე არის ძალიან საყვარელი მნიშვნელოვანი. და მე ისიც ვიცი მე გონებით ვიცი რომ კინოში მაინც არტისტი პოპულარული უნდა იყოს. კინოში მეტი მაყურებელი ყავს. მეტი შემფასებელი არის, მეტი დამნახველია შენი კარგის თუ ცუდის. და თეატრში ნაკლები. მაგრამ თეატრში სხვა ეშხია. იქ სხვა არის. ძალიან ძნელია სხვა შორის ეკრანზე ჭამა. აი რომ ჭამო. აი თუ ვიღაცა რომ ჭამს და გააკეთეთ ექსპერიმენტი გინდა. და გადაგიღებ რა რომ ჭამს. ვერ შეჭამს, შეწყვიტავს ჭამას. და ჰა ვითომ ჭამს. და ვიქთობ რაღაც ვერ ხერხდება. ერთხელ გამომივიდა ეგ ეკრანზე ნახე, გავგიდე ვა, რა სწორად ვჭამ მე. ხედავთ ფილმი იყო ზამ. Primitive Wizard of Signori. იმას ამაშობდით რა ქვია. Goldonis მიხედვით იყო. ყავალე რიპაფრატას თამაშობ მე და რაღაც ეგ რაღაც თან ჭამ და თან ლაპარაკობ და რაღაც ეს რთული იყო თან და შემთხვევით ნახე ტელევიზიაში და ვა მალადეც მე ჩემ თავის ყურება არ მიყვარს და ეს ამას შევხედე თავი და ბოლომდე ამ ჭამის პროცესს და ერევანს დაიწყე მე კი აღარ მაინტერესებს. თამარ ბობოხიძე თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია. დიახ. თქვენი აზრით რა არის ადამიანისთვის ძალაუფლება? ძალაუფლება? ო ესეთი იყვნენ რიმსკი აბჟორი ასე ერქვათ, იცი? აბჟორები იყვნენ, რომლებიც
წამდნენ რა, ბელკაპკაპკანდნენ. წამდნენ და ასე გასკდებოდნენ. მე ადგებოდნენ. ბოდიშს და განვალავე და მე ისევ დაждებოდნენ და ისევ წამდნენ. აი, წამის პროცესი იყო მაგათის ყველაფერი რა. აი, ამაში ხედავდნენ ყველაფერს. ეშხი ქონდა თამაში რა. ზოგისთვის რა არის? ზოგისთვის ხელისუფლება როგორც ჭამის პროცესი არის ამ აბჟორებისთვის, რომ ვერ გაძღება აბჟორა, ხო? აი ესია ხელისუფლება და ვერ გაძღება და ეს მის იმაზე ლაპარაკობს. აი აბჟორასთვის თავი არის ამდოს ქალია კაცო, ძმაკაცები არიან კაცო, სპორტია კაცო. რაღაცა კიდე და ბუნება არის. რამდენი შელამაზია ხო? ორი ამას ჭამავდა. აი ეს უნდა. რამდენი რაღაცა არის. არა და ხელისმოლა ეს კი. სხვაგან ვერ შედგა. ვერ შედგა სხვაგან. ხელისუფლება რომა მაშინ იყურება ასე. აი ეს რა იყურება? გინახია ის რა ქვია? არწივი რო იყურება ასე. რეშ ხედა როგორ იყურება. არავის არ მიუცია ხა, მე თვითონ მოიპოვა იმანა. ის არის ასეთი. და ხელისუფლება მას იმ კომპლექსებიდან ანთავისუფლებს, რაც არ შეუძლია. მე ვფიქრობ, რა ვიცი, მე ესე მგონია თქო. ხელისუფლებაში გარბის ის ალბათ ეძებს იმას, რაც მას არ შეუძლია გააკეთოს შეულებრივ სიტუაციაში და იქნება აი ამ სიტუაციაში მაშინ გამარჯობათ. ამათან მიესალმებიან. აი, მაშინ ეთაყვანებიან, როცა ხელისუფალია. იმიტომ რომ თვითონ შეიძლება იყოს ეს მდგომარეობაში და ახლა ჭირდება რომ სხვა გააკეთოს. ახლა თვითონ თვითონ იყოს ასე იმაში. მე ესე მგონია რა. როგორი სიტყვა არა, ხელისუფლება. და თავის უფლება გაქვს კიდე. ხო, თავის უფლება. აი, მე მგონი ქართულ ენაში. და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ხელისუფლება? როგორ ფიქრობთ, აი რაღაც ძალიან დამისვით ერთის შეკითხვა. ალბათ თქვენს თქვენი პოზიცია გაქვთ. გეთანხმებით. გეთანხმებით? ხო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნატალია ჯუღელი. ძალიან მაინტერესებს, როგორ ხედავთ საერთოდ ქართული თეატრისა და კინოს მომავალს დღევანდელი გადმოსახედიდან? ერთი თვისება არის, ათო მოხუცების და წასული არტისტების. ე! რა თეატრი ქონდა? ე! რა დრო იყო ესა და მაშინ ჯობდა და ესე არ ვიზახი ნამდვილად მე. ესე თუცა ხორავა და ვასაძე რო იდგენ სცენაზე, ხორავა და ვასაძე გაუშვეს, ვასაძე გაუშვეს თეატრიდან 56 წლის გასო. წარმოგიდგენია? ხორავა წავიდა თეატრიდან 60 წლის გასო. ესენი სხვა თეატრს თამაშობდნენ. და მერე მოვიდა ისეთი რეჟისორი მიშა თუმანიშვილის სახით ვამბობ მე, რომელიც სხვანაირად ხედავდა უკვე თეატრს. და ამ ვასაძეს და ხორავას არ ყავდა უკვე ის რეჟისორი, რომელიც დადგავდა იმ სპექტაკლებს, რომელიც ხორავა და ვასაძის ხედვა იყო. სხვა შორის ამერიკაში ძალიან დიდი ინსტიტუტები მუშაობს, ფსიქოლოგიური, სოციოლოგიური, ათასნაირი, რომ შეისწავლონ საზოგადოებას, რა ჭირდება დღეს. აი საზოგადოება რას ელის? ეს ალ პაჩინოები და დასტინ ჰოფმანები რის მერე გაჩნდნენ, იცით? აი როცა იყვნენ რა ქვია მარლონ ბრანდოები და არტისტები როგორ კრასავეცები რო იყვნენ რა და ლამაზები და არა, მარტო ლამაზი არ არის გმირი. აი ჩვეულებრივი კაცის გმირის დრო მოვიდა. ჩვეულებრივი კაცის განცდების დრო მოვიდა და აი ეს მიაწოდეს. მაყურებელს რა უნდა ამას ისინი სპეციალურად სწავლობენ? მე რა დაგადრო რომ მიუზიკლები წავიდა, გახსოვს კაცო? აცოდე ცეკვები და ამაზე დავიდა. მე რა დაგადრო? არა კაცო, ის კაცი და კაცო მიუზიკლს ყავს ხო გადასარევია კარგი, მაგრამ მაგისი დრო არ არის კაცო.
ზამთარი მოვიდა და უნდა ჩაიცვა თბილი კაცო. ზაფხული უნდა გაიხადო კაცო. რაღაც დრო მოდის და დრო მიდის. ამ დროში უნდა ჩაჯდე. აი ამას თუ გააკეთებს ქართული თეატრი, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ამ მხრივ არ უყურებ ქართულ თეატრს, ხო რომ მითხარით ქართული თეატრთან დაკავშირებით, მე ვიგულისხმე რა ბედი აქვს საერთოდ თეატრს. როგორი არტისტები სად მომზადდებიან, როგორი სკოლა აქვთ, როგორი რეჟისურა, აი როგორ შეუყვებიან თავიანთ პროფესიას რა. საერთოდ კინო დიდი ფუფუნება პატარა ქვეყნისთვის. სკანდინავიის ქვეყნებს არ აქვს თავიანთი კინო, კაცო. ერთი რაღაც ის ყავდა და ერთი გენიოს რეჟისორი და ეს რაღაც თავი ერთი და დანარჩენი ამხელა დიდარ ქვეყანას არ ქონდა. და ჩვენ ესე ქართულის ფენომენი არსებობდა, ქართული კინო, გრუზინსკოე კინო იყო, კაცო. მაგრამ საბჭოთა კავშირზე მიმაგრებული დიდ ქვეყანას და იქ დაფინანსება იქიდან იყო და ეხლა ეს არ არსებობს და ეს ექსპერიმენტებია უკვე ამის არ არსებობს და ძალიან ძნელი. მე ძალიან ისე უყურებ რა, პესიმისტურად. ვერ უყურებ ისე რომ კინო განვითარდეს ის. ანუ ჩვენი არტისტები, გვაი არტისტები არიან, წავლენ სადღაც სხვაგან. როგორც ახლა შემსრულებლები არიან, არაჩოლებული მუსიკოსები არიან ახალგაზრდები და ყველა უკრავს სადღაც. ბოლო-ბოლო ხო ცხოვრება ხო გინდა რა. ჩვენ პერიოდი იყო, თეატრში ვიღებდით ჯამაგირს 1 დოლარი. აი 1 დოლარის ეკვივალენტს ვიღებდით ჩვენ. როგორ შეიძლება აბა ცხოვრება რა. არა და თეატრი არ არის შემოსავლიანი ადგილი. შემოსავლის ბიზნესი არ არის თეატრი განსაკუთრებით. ინო შეიძლება რაღაცას მაყურებელზე გააყიდო ან რაღაცა. თეატრი არის და იცით რა? ესეთი შემთხვევა მოხდა რუსთავის თეატრში. აი როდესაც რუსთავის თეატრა ბუდღნის და გასტროლებზე რომ დავდივარ და გადის ის რა ქვია კავკასიური ცარცისტერი რომ გელიჯავს რა. და რუსთავის თეატრში ვითამაშეთ კავკასიური ცარცისტერი, გადატენილი თეატრი და გათავდა სპექტაკლი და გამოვდივარ და ამ დროს გვიცხადებენ რადიოში რომ სახიობებო არ შეხვიდეთ ოთახებში, არ გაიხადოთ, გრიმი არ მოიხსნათ. ერთი ამერიკელი კონგრესმენი ესწრებოდა სპექტაკლს და რაღაც თქვენთან უნდა საუბარიო და არ წახვიდეთო და ყველანი შევიკრიბეთ მსახიობთა ფოიეში, დგევართ. და შემოვიდა ერთი ამერიკელი კაცი. ამერიკელების ხარჯზე ძალიან უბრალოები არიან, თქვენ ისიც შესანიშნავთ. უბრალოდ აზიათ კონგრესმენები შეიძლება მდიდარი კაცი უნდაო და ძალიან უბრალოდ ეს ხო? შემოვიდა და გამარჯობათ, მოგესალმა, გამარჯობთ. მე 10 დღეა ვარო საქართველოსშიო. ასე დაიწყო ლაპარაკი. 10 დღე. და სულ მესმისო. მოვიარეთელი საქართველო. და სულ მესმის. აი ჩვენ ეს ვიყავით, ჩვენ ეს გქონდა, აი ეს იყო ჩვენი კულტურა, ამ საკუთრებში იმ აყრევ და აი ეს ვიქნებით. აი ამას გავაკეთებთ. აი ამას დავწერთ, აი ეს დაიწერა მაშინ. აი ამას დავწერთ მერე. და რა? სუ იყო წასული და მომავალი. დღეს ვინ ხართო? მე არ ვიცოდიო. და მე დღეს ნახე სპექტაკლი და ერთი მინდა გითხრათ, რომ თეატრი არის ის ინსტიტუტი, რომელიც ამბობს ერი რა არის და დინარის დღეს? რა თეატრიც არის, ის არის ერი დღეს. მე დღეს ვნახე, ვინ მზადდებით თქვენ, თქვენი წარსულიც, თქვენი მომავალიც. და დღეს ვინახართ, მე ვიცი და დიდი მადლობაო თქვენო, ვინ ყოფილხართო და დავიდა. აი ეს არის თეატრი. მე როდესაც ჩავდივარ სადმე უცხო ქვეყანაში, პირველ რიგში თეატრი არის ამ ქვეყანაში. კი არის ერთ თეატრია და სამი სპორტული ისა დარბაზი. არა მე ხო თეატრი არის. პატარა ქალაქებში გერმანიაში მიხდებოდა ხო? რაღაც ერთი და ახლა ფრაიბურგში მიხდებოდა და ხო ორი თეატრი არისო დიდი სიმით მითხეს. ორი თეატრი არის და სამი ისა გვაქვს რა ქვია სიმფონიური ორკესტრიო რა. ესეც არაუშავს, მაგრამ თეატრი მაინც სხვა არის. რაღაცა რაღაცა შეთანხმება ხდება მაყურებელს და
artistes, მსახიობებს შორის, რაღაც თამაში შედიან რა. რაღაცა სხვა სამყაროა. სხვა, აი რაღაცა სიკეთე დომინირებს. თეატრსა და მაყურებელი როცა აი თეატრი და მაყურებელი. იქიდან სიკეთე მოედინება. რა არ უნდა ცუდი საკაცებზე გელაპარაკოს. რა შეიძლება საკეთა ხალხზე, მაგრამ სულ ყოველთვის სიკეთე არის როგორც რელიგია ყოველთვის სიკეთესთან არის. ახლოს აი თეატრიც აი ესე არის. რაღაც მაღლა მიყევხარ და როდესაც გამოდიხარ სპექტაკლიდან სხვანაირი სულიერი განწყობა გახს რა. სამსახურიდან კი არ მოდიხარ ას. აქ სხვა ესე მოდიხა. რა კარგად. ვა. ეს სხვა არის. აი ეს თუ დაიკარგა და ძალიან ცუდია. ძალიან ბევრია დამოკიდებული თეატრის ყოფნა არ ყოფნა ხელისუფლებაზე. ძალიან ბევრია დამოკიდებული. ნებაზე. ნებაზეც და აი როგორ ხელისუფალი თეატრის მაყურებელი უნდა იყოს. ეს მისთვის არის უკეთესი. მისთვისაც უკეთესია და ქვეყნისთვისაც და როცა თეატრთან ხარ ურთიერთობაში ეს სხვა მუხტი მოდი, სხვა რაღაცა შედის შენ სულში და სხვანაირი ხარ და როცა არ გინდა თეატრი ეს ცუდია. გამარჯობათ, სოფო ჯელია, სახელმწიფო სამხატვრო აკადემია. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ თქვენი მოსმენით. თქვენი მოსმენით ძალიან ვისიამოვნეთ დღეს და უბრალოდ მაინტერესებს აქედან გამომდინარე თქვენი მოქალაქეობრივი პოზიცია როგორია. მართალი სიტყვა სადაც არის? აიქა ვარ მე. სადაც იტყვილებიან. სადაც აშინებენ. სადაც ემუქრებიან. იქ მე არ ვიქნები. და მოდი და დააფიქრო, ხო? შენთან ეგრე არ გამოვა. ყველა ჩემი მაყურებელია. ეე! შენ ამ პოზიციაზე გაჩქიდან მაყურებელთან შენ ყველა ჩემი მაყურებელია, მაგრამ ყველა მიცის, ძალიან კარგად იცის სულ ყველამ, რომ მე სადაც ტყვილია, სადაც გამცემობა, სადაც დასმენა, სადაც მუქარა, იქ მე არ ვიქნები. ეს ყველა მიცის. მოგესალმებით, თემურ კალანდაძე, თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტი. რას ურჩევდით დამწყებ მსახიობებს თქვენ? რა არის ის მთავარი ნიშანთვისება, რაც მსახიობს უნდა გააჩნდეს იმისთვის, რომ მომავალში რაიმე შექმნას და რაღაცას მიაღწიოს? რაღაცები უნდა დაემთხვა. შეიძლება კი ძალიან კარგი ხმა გაქვს, ძალიან კარგი მეტყველება, ძალიან კარგი რაღაცა შინაგანი სამყარო. ას არტისტია ბუნები და შეიძლება ისე წავიდეს მის ცხოვრება, რომ არ გამოვიდეს არტისტი რა. ხიბლი თუ აქვს შინაგანი ხიბლი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ლამაზი იყოს, ყველა გადასარე და კრასავით და ძედა და საზღრობა შეიძლება თქვა. შინაგანი ხიბლი. და ისე ბევრი რაღაც უნდა დაემთხვეს ერთმანეთს. აი ეს ხიბლიანი შეიძლება ძალიან ნიჭიერი კაცი წავიდეს. ან ძალიან გიჟი უნდა იყოს, просто არ შეგეძლია სხვანაირად. უნდა გავარდეს რაღაცა ენა უნდა იყოს და ინგლისურ წახვე და very yes power და ითამაშო რაღაცა და არ ეს გიჟი მოსულაო და ეგ უნდა დავკეტო თეატრი და ეს მოიყვანოთ მარტო აკეთრიან. შეიძლება ამ შემთხვევაში რაღაცნაირად. ისე რომ აი ესე ჩოლებრი ინტელიგენტურად არ გამოდის. ხო, ინტელიგენტურად. თუ არ დაემთხვა. რაღაცები უნდა დაემთხვა, ხა? ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან. თქვენს უკან არის აბსოლუტურად სუფთა, ვინაიდან პირველი გადაცემა და პირველი გადაცემის სტუმარი ვრზანდებით. ბანერი, რომელზეც არის დაბეჭდილი გადიდებული ჩაპლინის თვალები. დიახ. და რაღაცნაირად ესე ვფიქრობთ, რომ კარგი იქნება, რომ თქვენ დატოვოთ ავტოგრაფი. Yes. Thank you very much. აი ჩაპლინი გენიოსი რა. იმისი გიტარა პლეიერ არის რა. ჩაპლინი. ბოლოს ჩაპლინმა სხვა კინო წამოვიდა და აი სხვა კინოს ის მისი არ იყო და ძალიან დიდი მნიშვნელობა როდის წახვალ. აი ეს.
ეს ჩვენ. აი მოაზროთ ხო? აი თვალში ჩავწერო? სადაც გაგიხარდებ, კი?